მიაზრეთ გაუარესდა თუ არა კრიმინოგენული მდგომარეობა საქართველოში? გაუარესდა. აი ის დააყაჩაღეს, აი სამი ბანკი დააყაჩაღეს, კერძობინები და არ გაუარესდა? ხალხს ეშინია სახში რო ძინავთ. აქამდე არც გვეშინოდა და არც არაფერი. მანქანები გარეთ ვერ დაუტოვიათ შიშისაგან, ეხლა წინათ ახლა სააკაშვილო ბევრი ცუდი გააკეთა თუ ბევრიც კარგი გააკეთა, მაინც ხო წინათ ისე იყო რომ მანქანები გავაჩერებდი და არ გვეშინოდა და ეხლა გვეშინიან. დილა არ გათენდება, დილა საგამომდე სულ მკვდარი მკვდარი მკვდარი, ის მოკლეს, ეს მოკლეს, მე ხვალე ხვალე ეს მოკლემ. ძალიან ხშირი არის ქურდობები, მაღაზიები და გატყდა რამდენიმე მაღაზია რაიონში. ცხენები ქურდი, ძროხები ქურდი, ცხრებისა და ეს ყოველთვის იყო ესეთი კრიმინალური მდგომარეობა. ძალიან გაუარესებული არ არის ჩემი აზრით. გაუარეს, აბა რა არის მას? კი. აი ძარცვები მიდის, ველოვები მიდის. გაიხედა მი დააყაჩაღესო. იქ მეტროში აიტაცესო ჩემ შვილიშვილმა, თქვა იქ საათი წაიგლიჯე ხელიდან და რა ვიცი. აი ჯერ შიგნიდან გამქურდეს, ისაქნეს, ეხლა გარედან ამპარავენ. კრიმინალია, მაგრამ არ. ძალიან ცუდი მდგომარეობა, მაგ მხრივ ძალიან არ მომწონს. დანაშაულებმაც რა ვიცი. შედარებით მე მგონი რომ მოიმატა. არც გაკეთდა და არც გაუარესდა, ისევის მდგომარეობაში ვართ მე მგონი. მე მგონი გაუარესდა. უარესობისკენ მიდის საქმე. შურისძიება, მკვლელობა, სუეს გესმის. ეხლა ყველა გარანტია რომ ადამიანი არავის არ აჩაგრის, მილიცია არ აჩაგრის, თავრობა არ აჩაგრის არავის. გაუარესდა, რაც რა მეხდება არაფერს არ ახსნიან. რამის შუმკვლელობა, მკვლელობა გაუდით და მე დანაშაული არ არის, მაგრამ დიდად არ შეიცვალა არაფერი შვილი. აჩაღებზე და მამაიმუნებზე და მამაძაღლებზე არაფერი გაუარესებულა, ძალიან კარგი მდგომარეობარი ერა. არავინ არავის მოუწოდებს რომ ჩაჭამეთ ერთმანეთიო, იმას ისწართვით, იმას ისაო, იმას ასცემეთ, იმას მოკალთო. არავინ არაქეზებს, არავინ თვალს არ ახუჭავს, მაგრამ ხალხი აღარ ვარგა, დისციპლინა დაინგრა. არა, საგარეჯოს საერთოდ ამოიფხრ ეგ ამბავი. საგარეჯოსი არ არის საერთოდ ეგ ამბავი. რაც ცხოვრებაში ხალხ რო ფული არ აქვს, ის რა საფიქროს, რაღაცა მაიპაროს, ხო?